გოგო, აქ რა ხდება გამაგებინე? ჰა? აქ რა ხდება? რა გინდა შენ ბავშვების ოთახში? როგორი დარცხვენილი სახი აქ ახლა? რა გინდა მეთქი გოგო აქ? ში მომავალო. ნუ იჯღანები მეთქი, ხო გითხარი ვისაცა გევხარ მაგ დროს? ჰა? ხო გითხარი? ჩვენი რაიკომის მდივანსა გევხარ მაგ დროს. სახელსა და გვარს არ დავასახელებ. გადმოეხირე მანდედან.